გამარჯობა მეგობრო. როგორც იქნა ვიhfille Ridley Scott-ის Napoleon-ი და მინდა გაგიზიაროთ ჩემი შთაბეჭდილება. სანამ დეტალوف განხილვას დავიწყებ, მინდა გითხრათ, რომ სავალდებულო სანახაო ფილმია. მოვიhfille ისტორიით, ეპოქის განსაცხლებების შესრულებით, საფიღეობდა თამაშით ბატალული სცენებით, ასერო მაგარი კინოა. ფილმში განსაცხლებულია საფრანგეთის რევოლუციის დასკნე თიმოვლენები. მარი ანტუანეტის სიკვდილი დაშა, რობესპიერის რევოლუციური ტერორი და სწორედ ამ ქაოსში Napoleon is kibeziaasla. Chaos isn't a pit. Chaos is a ladder. ცຂადია ბევრი ისტორიული cinematogulis <laughs> შესრული და დრამატურგიული მიზნებით. ასე ამიტომაც ნაპოლეוני არესტრებოდა მარია ანტუანეტის დეკაპიტაციას. ეს უკვე მონაწილეობდა ტულონის ოპერაციაში, მაგრამ ისტორიული سينამდვილის შერლება ფილმის ღირსებაა და არანაკლი. იმიტომ რომ თავი სოციალური კომენტარია და არა დოკუმენტალისტიკა. Среди дам и том фильмში გამოtoyebulia ნაპოლეონის ეპოპეის მნიშვნელოვანი მომენტები, როგორცაა იტალიის კამპანია, ესპანეთის კამპანია და მისის მის დანიშნა, ტრაფალგარის ბრძოლა, ავსტრიის დამარცხება და ვენაში ტრიუმფი ჩესლა. დანარჩენი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდები გასცეს ხლებული. ზოგი სულფასონა, ზოგი სარჟის და კომიკური პრეზენტაციის, ან ეპიზოდური წარმოქმნისაშოლებით. ფილმის უმნიშვნელოვანესი ნაწილი ოკავია ნაპოლეონის და ჟოზეფინა ბუარნეს ბუ რომანს. რომელსაც არ არის ტიპური სიახლოვე ურთიერთობა. ჟოゼფინა ბუარნეს მეუღლე ალექსანდრე დე ბუარნე, იაკობინთა რევოლუციურიテრორის დროს სიკვდილის დასაჭერს. ნაპოლეონისა და ჟოゼფინას ურთიერთობა სწორედ ამის შემდეგ იწყება. ფილმში ჟოゼფინა მანიპულატორია. ნაპოლეონსაც მოაგkeits ხრიკზე, რომელსაც ნაპოლეონის სიამონები თუ პასუხებს, რადგან ჩათვლის მოបადიშებად. ნაპოლეონი და ჟოゼფინა დაქორწინდნენ 1796 წელს. ამ მომენტისთვის ნაპოლეონი ბრიგადის გენერალია. ესწოდება მონარქისა ამბოხის шахშობისთვის მეიღო. სხვათა შორის, ფრანშის ნათლად დაანჩვენებიეს ასტიკი აქტი, რამდენდაც მახსოვს, სწორედ ნაპოლეონის ინოვაცია გახდა საარტილერიო საrbaznembში წვრილი ბურთულების გამოყენება, მომიტინგეთა გასანადგურებლად. ნაპოლეონისა და ჯოზეფინის სიყოლის ტოქსიკური და უსნაურია. უსნაობა კი ნაპოლეონს ახასიათებს. ჯოზეფინა შიირდება მეუღლ erre საზოგადოებაში თكومარეობა და ეპურმოს. ხოლო ნაპოლეონი შიირდება კალირო მოქმედების და სხვაზე დომინაციის მუზა გახდეს. ან ყოველაფერი ვითომ მას მიუძღვნას. სწორედ ამ არაოფიციალურ კარიგებაში ნაპოლეონი მოტყუებული რჩება. ერთი რომ ხალისგან ახრთავად მას ვერიღებს, მეორეც ვერც მის ერთგულებას ეხერცსა. სწორედ ამიტომ, ნაპოლეონის და ჯოზეფინას სექსის სცენები არის განასასიყოლო აქტი, არამედ რაღაცასაცაცილოდ და შეშმცდელობა, რომელშიც ჯოზეფინა მხოლოდ სტატისტად მონაწილეობს და ნამდვილად არ გზნობს თავს დაშილად. Why most women at one time or another have faked it. Or they have referred to me. 1798 წელს ეგვიპტეში ლაშქრობაც საკმარისად კარგათ ანაჩვენები. ისტორიაში არც ამ და რა ახსენები რომ ნაპოლეონმა ქਵੇਂხები 피рамиდებს დაუშინა. ეს ალბათ რედლის გადახოა, რომელიც ძინაამდეი არ ვარ. საერთოდ ეგვიპტის კამპანია ნაპოლეონის ავანტიურისტულ ბუნებაზე კარგად მეტყველებს. მაგრამ გამოიყოლა მეცნიერები და სწორედ მასიინצობა ისტორიულ არქეოლოგიაში ეგვიპტური ციფცხელება. აღმოაჩინეს როზეტის ქვა, რომელიც მოგვიანებით 1822 წელს შამპოლიონმა გაშიფრა. მაგრამ ეს ყველაფერი ქააკეთარა, იმდენად ისტორიის მნიშვნელობის დასახმარებლად, არამედ გასაძარცვოდ. სნობილია რომ ნაპოლეონმა უომრავი სამარხის განძეული გამოსტაცა ეგვიპტეს, რომელიც დღეს ლურში ინახება. ფილმში ასადარアナ ჩვენები ფაქტი, რომ ინგლისმა დაამარცხა საფრანგეთის ფლოტი აბუკირთან ბრძოლაში. სწორედ ამის შემდეგ ბრუნდება 파რიჟში. ფილმი ნაპოლეონის ზეზერტირობას ხნის ხოლის ღალატის სნობის მოტივით. რაც სულას არ გახლავთ მოგონილი, მაგრამ როგორც სნობილია წოლის ღალატი ნაპოლეონმა ეგვიპტის კამპანიამდე შეიტყო. ძალიან მომეწონა რევოლუციური მოძრაობის პრეზენტაცია ფილმში. ცხადია, დიდი ძრу არ იყო დათმობილი და არც იყო საჭირო, მაგრამ საკმარისი ნამდვილად ყვაჩვენეს. პიერ ლიკი ძალიან სასაცილო იყო რობესპიერის დაパტიმრობა. აბსოლუტურად ზუსტი ფაქტია, რომ რობესპიერმა დაパტიმრების ძველობისას ხვაში წყია დაიხარა, მაგრამ თვითკროლო ბარ გამოუდა. ფილმში არის ნაჩვენები რევოლუციური შიზოფრენის შემდეგი ფაქტები. როგორც რობესპიერის ძმსა და ლებას ხედართა დეკაპიტაციის ფაქტები. იტოგორ ამ უკანასკნელმა რობესპიერსგან განსხვავებით თვითკვლობა მოხერხეს. მე აღმოფრთოვან ასევე სკოტისულმა ხედвом, რომ რევოლუციურ ეპოპეაში საამაყო მხოლოდ შედეგებია და არა შინარსი და ფორმა. რევოლუცია კაცობრიობას მოუტანა რესპუბლიკური მმართველობა, კონსტიტუციონალიზმი, რომელიც მართალია ამერიკაში დაიបადა. ასევე სამხედრო ურთიერთობები და ასე შემდეგ, მაგრამ საფრანგეთი ამერიკისგან განსხვავებით იმ ეპოქის メインსტრიმი იყო და ა მოკმედ მოლენატე შემოკმედები სამარცხინო და სასაცილო ხალხნი იყვნენ, რომლებმაც ვერ გაاومკლავდნენ კოგნიტურ შეცდომებს და ყველაფერი დელუზორულ შიზოფრენის ინტერპრეტაციაში წარმართეს. سكოტის кино ენაკი სარჟი და დაცინვა, რაც ჩემი აზრით სწორია, რადგან ეს ისტორიულად უსუსტიცაა. რევოლუსიის კოდის ადამიანურ სიბრიყვეზე დაცინვა გრძელდება ნაპოლეონის ხელისუფლების ხელში ჩაგდების პროცესშიც. ფრანგმა ხალხმა რევოლუცია განავითარა 360 გრადუსით. ანუ იქ მივიდნენ, საიდანაც დაიწყეს. მონარქიიდან რესპუბლიკამდე და რესპუბლიკიდან იმპერიამდე. მომეწონა ნაპოლეონის შეშინებული ფორთхва დირექტორიის დარბაში. როცა მის შეპყრობას ლამონდნენ. მში ნაპოლეონი არ არის ნაჩვენები ზე ადამიანას რომ ჯადოსნურიენი თაპობს მის წინაშე არსებულ დაბკოლევებს ის სასაცილოცაა რადგან ფაქტია რომ ნაპოლეონმა ხელისუფლების ხელში ჩაგდებით კანონი დაარღვია და კონსულატ მოვლინება 1799 წელს და შემდეგ კონსულის თანამდებობის სამუდამოდ განკვლობა და პოროსი იმპერიატურის სტატუსის მინიჭება თენი რევოლუციური მსხვერპლის ხალათია მაგრამ კრიტიკული აღსროვნება ბნელდება ჰეროიკულ ეპიკური გამარჯვებათა სერიის ფონზე რაც ასევე კარგი პრეზენტაცია თანამედროვე ადამიანის ციბრიყისა როცა მთელი აღტკინებით იცავს ნაპოლეონის ფიგურას ფილმში ნაჩვენებია რომ ნაპოლეონის ტალეირანისთავაზოს კონსულის თანამედროვეობის მეტვისებას თუმცა ეს იდეა მისი არც იყო albat am interpretatsii driliskos surda echvenebina napoleonis khelisuflebis chagdebis sasargeblo garemoebani romelis napoleoni sasargeblos chemkhoit moezqo es nazili sheneba artsipus istorulas susti makra uagrasad ua mishnolovania filmis mtavari satkmelis kasagebot mometsona tvit kurtkhevis tseremonia notrdamde parishi rotsa napoleonma khelidan gamostasa romis pap pius mechvides gvirgvinda tavze daidga ამ ჟესტით ყელას აგზნობინა რომ გვيرგვინი თავად მოიპოვა და არ მიერთდეს. პლუს, ეკლესიისგან არავითარი ლეგიტიმაცია არ ჭირდება. საგულისხმოა რომ რელიი გვთავაზობს ერთგვარ კალეიდოსკოპს, სასაცინო ნაპოლეონიდან შთამბეჭდავი ხარიზმატული ლიდერისკენ, რომელიც ზლიერების შთააგონებს. შეიძლება ეს დუალიზმი გასათვალისწინებელია ნაპოლეონის შეფასებაში, იმიტომ რომ თვითკურთხების დროს ნაპოლეონი დამაჯერებელი ლიდერია. საგურისხმოა რომ ნაპოლეონმა ჩაიხოია რომი ცივილიზაციის სენტიმენტები. ქანაცკანა რესპუბლიკის აღარ ამედ იმპერიის და საფრანგეთის ინსტიტუციური მოწყობა მიუახლოვა რომის სტანდარტებს თუმცა სადა გამختار იყო ნეო იუსტინიანე შემოიკრიბა რა იმპერიის იუსტები და მის საფრანგეთსამოქალაქო კოდექსი იგივე კოდ ნაპოლეონ რომელიც არეგულირებდა მოქალაქეობის საკუთრების ფინანსურ ტრანზაქციებს სამეურნეო საქმიანობას სხვათა შორის, ოჯახის ნაწილი ხალთა უფლებების სრულიად უგულებელყოფილი იყო. მეტის ხალი კარგავდა საკუთრების განკარგვის უფლებას, როგორც კი გათხოვდებოდა. თუ დაუშვებთ, რომ მან მიიღო მემკვიდრეობა. შესაძლოა, მისი ქონების მეორვე და გამკარგავი ხდებოდა ქმარი. სხვათა შორის, ამ რეფორმების მოყვა სასარგებლო შედეგები, რადგან მოისპო პროვინციიდან პროვინციაში სამართლის ხაობა და სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებმაც იწეს განვითარება. ასე და მდაგურად შეიქმნა საჯარო განათლების ინსტიტუტები, განათლება უფრო ხელმისაწვდომი გახდა, მაგრამ ამ სიკეთებს თან ახლდა მკაცრი საპოლიციო რეჟიმი. ასევე ნაპოლეონმა რევოლუციის მონაპოვრის მიუხედავად, კვლავ აღადგინა არისტოკრატიული იერარქია. და ზოგი არისტოკრატთა უბრუნდა ძველი პატივი და დიდება, რომ კანდიდატ მისი იმპერატორი დიდებულებად შედებულად დაназнаჩენები 1805 წლის აუსტრელიციის ბრძოლა მართალია გამოტოპობულია როგორც მოგხსენეთ იმავე წლის ტრაფალგარის ბრძოლა სადა საფრანგეთი დამას და ულმის ციხესიმაგრის აღებას რაც ავსტრია დამასდა აუსტრელიციამ კონფლიქტთან დასკრინთი ნაწილი იყო ჩემი აზრით ბრძოლის ტაქტიკა კარგად არის დაჩვენები ახლავე ბრძოლის დასკრინთი ნაწილი გაყრულ ტბის ედაპზე გაkcეულთა საარტილერიო ზალპით დაბომბა და ჯარისკაცების გაყინულ ტბაში დახრჩობა sinamdlushi tpaze daigupa ara 1000 seulebi rogos frangulma propaganda mga avtsela ara me dramoteni me adamieni magrab am istorikul gada khovsas mxolot khatquli dagtvirtva aks emotsiotta kalidoskopi isev kharizmatuldas sasatsilo e napoleonshi kpatarabs avstriis imperatortas shekhvedrisas iz didebuli gamarchobulia romelis aramtsiles damarchobul frants meores da quratgbit moikitqavs aleksandri pirvas romelis atirebuli da sheshinebuli napoleons daemala da ar shekhvta საგულისხმო რო ამ ფაქტს ფრანს მეორე თავად ეუბნება ნაპოლეონს მაგრამ სერიოზული ხარიზმატული ნაპოლეონიდან ისევ ბრუნდება სასაციロ ნაპოლეონის პერსპექტივაში როცა რუსეთის იმპერია ალექსანდრეს ხდება ტიზიტის ზავზ შეסתახმობლად ნაპოლეონი ყუბა მასზე გავრცელებულ ანეკდოტურ მიც რომ ინგლისის მეფეს ფული მოსთხოვა ხოლო ინგლისის მეფემ ხირსება რადგან ვითომ ნაპოლეონ მოუპასუხა რომ ფრანგები და ინგლისერები იმას ეთხובה რაც არ აქვთ რაც ეს იმპერატორი ალექსანდრე დასცინებს რადგან ასეთი მითი მათ ოსმალეთს აქვს და მას ნაპოლეონი ვერ იტყოდა ამ ეპიზოდის ანეკდოტურობა და Czar-ში ცივი წლით გაგრილებს რომ არ მოიხიბლო აუსტრელისის ტრიუმფით რადგან რიგлистვის ის მაინც 사사ცილო პერსონა 사사ცილო ისტორია ქაშლია ჯოზეფინა ბუარნესთან კონფლიქტი რომელიც შვიც ვერ უჩენს ღმილის მონგრელია ნაპოლეონის ფერტილურობის შემოწმება ასევე ისტორიულად ასაცილოა თავად მონარქიული სისტემა, რომელიც იმპერატორისგან ეთხოს მემკვიდრეს, თორემ პოლიტიკური სისტემა შეირყევა. ამ მომენტში ნაპოლეონის მეტად საზოგადოება ასაცილო, რადგან ყველა ერთად ბრიყვია, რომ პრობლემა ერთი კაცის ფერტილურობი წწდება და თუ ხალი არა ფერტილურია, მაშინ უნდა გაშორდეს. ესეთ რამ ხდა ის მართლაც გაშორდა ჯოზეფინა ბუარნეს 1810 წელს შევიתו ავსტრიის იმპერატორის ქალი შუნი მარი ლუიზის რომელსგანაც ვაჟი შეეძინა მთელი ამ აბსურდის სერიოზულ ნარატივში წარმოგდენა მართლაც რთულია ამიტომ سكოტი განქორწინების სცენას ძალიან სასაცილო წარმოგდგა სადაც ნაპოლეონი დამცуხრებელი ტირის მაგრამ თან სახეში ურტყამს ჯოზეფინას რომელმაც განქორწინების საბუთს უნდა მოაწეროს ხელი უნდა თუ არ უნდა სხვათა შორის ვისურვებდი რომ მარი ლუიზის სასაცინო ურთიერთობის ისტორიაც ქონოდა თეატრალურ ვერსიაში მაგრამ ავსტრიის დედოფალს მცირესა ეკრანო დრო დაუთმეს იმედია რეჟისორულ ვერსიაში მეტი იქნება იმედ გასchroebuli dau shi 1812 წლის ბოროდინოს ბრძოლის პრეზენტაციით ისეთი ძლიერი სეტები იყო გამოყენებული რომ რთული დასაჯერებელია ბრძოლის ჩვენება მხოლოდ ნელკატში მორბენალი сценებით ამოცრული ჩემ მიazdrit ნუგბარი რეჟისორული ვერსიისთვის შემოგვინახset და 4 საათიან ვერსიაში ყველაფერი იქნება ნაჩვენები. გულწესია მონა აგიზგიზებული მოსკოვი და ნაპოლეონის გაოცება რომ რუსებმა თავად გადაწეს ქალაქი. მაგრამ დამაკლდა ბერეზინას მდინარზე ნაპოლეონის ჯარის სასტიკი მარცხი და ჯარისკაცთა პრაქტიკულად იგივე ბედი, რაც აუსტერლიცის ბრძოლის დროს მოხდა. გაყინულ დაბაზე, მოძ ამჯერად განახავს ვიადებულ ისტორია, არამედ რეალურად ათასობით ჯარისკაცის დაღუპვა. სამწუხაროდ დაიყო ნაჩვენები 1813 წლის ლაიფციგის ყველაზე სისხლიანი ბრძოლა, მას შემდეგ რაც რუსეთის სამხედრო კამპანიის შედეგად დაკარგა მან 550.000 ჯარისკაცი ნაპოლონის ძინავდე გაერთიანდა რუსეთის, ავსტრიის, პრუსიის, შვედეთის კოალიციას ინგლისის და ფინანსებით. ომამდე მოკავშირეები თანახმა იყვნენ ნაპოლონის ერთთა საფრაგეტი, მაგრამ უნდათა ეთმო დაプロбили ტერიტორიები. ნაპოლონი არ დათხობა პიროებს და შედგა ყველაზე სისხლიანი ბრძოლა, სადაც მონაწილეობდა 560.000 ჯარისკაცი. აქედან დაიჭრა 200.000 და დაიღუპა 127.000 ადამიანი. დაমরცხვული ნაპოლეონი გადაასახლეს კუნძულ ელფაზე. ცირედიტი იყო ნაჩენები ნაპოლეონის ასთდიანე მმართველობა, შეთამაგონებელი სიტყვა ფრანგი ჟარისკაცების ძინაში, რომელიც მის ხარეს გადავიდნენ 1970 წლის ფილმ ვატერლოოშიც მინახავს, ასე რომ ეს ნატერი ჩემთვის არ იყო ჩადოსნორი. რადგან ძალიან გავდა ძველ ვერსიას. თანაც ამთენ იმ შერფლის მიუხედავად ისევ ნაპოლეონის მხარეს გადასვლა მეტყველებს ადამიანთა დაუოკებელ სურვილზე რომ დომინირებდეს და რა ხარ ნაპოლეონმა ეს შესაძლებლობა მისცა ჯარისკაცთა ველურ ბუნებას მეტი არცუნა ეს ნამდვილად ისტორიული ფაქტია ასე რომ რიდლი მარაფერი არ გადააგкета qalbi da ragasnad ironiuli iqo napoleonis globa josefina bouarnis gardatsvelebis kano namdvil istoria tskhadiyas kho gvariya magra artsebiti natieli igivi реалурат. ნაპოლეონმა ჟოゼფინა ბუარნეს გარდაცვალება კონძულ ელბაზე შეიტყო და გლოვისგან დამწუხრებული ორი ძე არ გამოდია და კონტაქტზე. კონძულ ელბაზე მას არ შეუერთა მისი კარონიორი მეუღლე მარი ლუისი, მაგრამ ნაპოლეონს ესტუმრა პოლონელი საყვარელი მალი ბალევსკა და გადაცებულიყო ადგილობრივი გოგონათი სპარათი. ძალიან მაგრად იყო ნაჩვენები ბატერლოუს ბრძოლა და ნაპოლეონის ფრიკული ტოლვა რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და შეესწiros ათასობით ადამიანი, მაშინაც კი როცა მისი ბედი განწყედილია. ჭადრაკში ყველა თავმოყარე პროფესიონალი აღიარებს მარცხს, როგორც კი მოცინა ამდეგეს გადამწყვეტი მატერიალური უპირატესობა აქვს და არ არსებობს მინიმალური შანსიც, რომ მოცინა ამდეგის მეფეს რაიმე ტაქტიკის მიცდეს. ანუ ასეთ გომარობაში როგა იმარჯვო, მოცინა ამდეგებს შეგნებულად არ უნდა ითამაშოს 4-5 სვლა. რაც გამომიცხო აი სწორედ ამ დგომარეობაში იყო ნაპოლეონი პონაპარტე, მაგრამ მან მაიცრისკა. ცხადია, ბელინგტონთან და პრინციპერებაშე ძალები ეყოფოდა. ფრანგებმა აიღეს ლეჰეისანტის ფერმა, სადაც განათავსა артиლერია, მაგრამ მარჯვნიდან პრუსიელთა შემოტევამ გახადა უხილებელი ძალების კატრაციება. ისინი რესურსის აღარ არსებობდა. ნაპოლეონი დამარცხდა. ეს кардаული იყო. ფიფში შეთანხმავად იყო ნაჩვენები ნაპოლეონის მსير შემოღებული ინოვაცია, კვადრატის გალაგება. რომელიც რეალურად პირველად მან გამოიყენა ეგვიპტის კამპანიის დროს мамლუკების ძინაამდე. ريدლის რეჟისორული ვერსიის გამოსtildeება გვაქვს ეციურ სამფოს ეკრანიზაციაში, რომელიც ისტორიას სრულყოფილს ღდის და ყველა plot holes ავსებს. სწორედ ამიტომ ფილმზე საბოლოო დასკვნის გაკეთება მაინც რთულია. ვარაუდობთ რომ უნდა იყოს მરોდინოს ბრძოლა. ასე რომ გაშლილი იქნება მარი ლუისთან ხურწინების ისტორია. ფაქტი რომ цоли аргах коеエルпазе იტალიის კამპანია ლაიფციგის ბრძოლა და ესპანეთის კამპანია თუ დაამატეს ეს იგინებოდა შესანიშნავ მაგრამ ნაკლებად საარავთო იმიტომ რომ ასე თკვილებულს სუფრაში მას პინძელი აუცილებლად ამატებს და თეატრალურ ვერსიაში რაღაცნა წელს მაინც ვიხერავდით რაც შეეხება ფილმის საბოლოო შეფასებას ჩემი აზრით რიგლის კოტის ნაპოლეონი ყველაზე არარეგლისეული ისტორიული დრამაა რაც მას გადაუღია იმიტომ რომ მის კომედიაა გავიხსენოთ ისტორიული დრამები, დუელიანტები, კლადიატორის ზეციური სამპო, რობინ ჰუდი, ექსოდუსი, უკანასკნელი დუელი. ყველა ეს ფილმი ეპიკური საგაა გმირის შესახებ. ცხადია, ზოგი შეიძლება მოგწოს, ზოგი არ მოგწოს. ზოგი ზოგი იქნება ვერცვიდან, მაგრამ ريدლის ენა არასდროს ყოფილა მთავარი გმირის დაცინვა. ყველა გმირი სხვა წყო ისტორიულ კონტექსტში სერიოზული, მიძანსტრაფული, რაინდული და აბსოლუტურად გულწრფელი. ანუ ყველა გმიរសახარშეთ ძველი რომანული ხირსება ვირტუ ანუ ხირსება რომელიც უფრო მნიშვნელოვანია სიცოცხლეზე და ამ ქクエストში არ არის არცად ჩაკვეხებული შავი უმორი დაცინვა სარჟი გაბანძება რასაც ვერ ვიტყვით ნაპოლეონზე მე მგონი 100 და სხვა და სხვაობაც სწორედ ამ მიდგომამ გამოიწვია რომ ნაპოლეონი ικცევა არა ხარიზმატულად არამედ სასაცილოდ სწორედ ეს არის ავანტიურა და არა გენიალური პიროვნება. ريدლის კოდის ეს მიდგომა არის განა შემთხვევითი შედეგი, არამედ მიზანმიმართული მიდგომა, რადგან ის არ არის აღფრთოვანებული ნაპოლეონით, არამედ ნაპოლეონი დაცინის ადამიანის ფრეკულ ბუნებას, რომ სურს დომინაცია ხ ウェბზე და ამ სურვი შეიძლება შეცცiros კეთილგონიერება. მათ შორის სრულად უარყოს ფაქტი, რომ ადამიანს ვისაც ეწირება არის ისეთივე ადამიანი ერთი თავით და ოთხი კიდურით. რენის სოციალური კომენტარი არის გაფრთხილება ლიდერთა შესახებ, რომ ბრმა მ იმ დევრობა ბელადებისას აღგება struldeba 3 მილიონი მსხვერპლით და განადგურებული საფრანგეთით. ფილმი სწორედ ამ პასაჟშია struggleba და არა ფრანგი ხალხის პატივით, რომ ნაპოლეონი ლესინვალიდესში დიდი პატივით განმოსვენეს. როგორც ეს სხვათა შორის, ფილმ ვატერლოოშია. მოდი მარხ შევაჯამოთ نابოლეონის მოღვაწეობა უბრალო მათემატიკით. ნაპოლეონის ომებმა შეიწირა 2.5-დან 3.5 მილიონამდე ადამიანი. იმ პერიოდის კაცობრიობის საერთო რაოდენობა გახლდათ 1 მილიარდი. ანუ ნაპოლეონმა კაცობრიობის 0.3%-ი შეიწირა. რაც თანამედროვე ციფრების ინფლაციით გახლავთ 8 მილიარდი ადამიანიდან 24 მილიონი დაღუპული. და რა მიიღო საფრაგეთმა? მოდი დავხედოთ ვენის კონგრესის დაგვინტი აქტის ისტორიულ პოლიტიკურ რუკას და შევადაროთ 1792 წლის რუკას. ოჰ მონდიე, ნუ თარაფერი. კაცობრიობის ნორიმთელის 3.3% შეეძინა ნაპოლეონის ძალაუფლების სიმშრის და არა რაციონალურ ამოცანებს. კაცობრიობის 0.3% შეეძინა ნაპოლეონის თავგდასავალს. سكოტიເຊული ნაპოლეონი შორულად მაგონებს ფრენკ ჰერბერტის დიუნის პოლს, რომელიც კაცობრიობას 50 მილიარდიან მსხვერპლამდე მიიყვანს. ჰერბર્ટმა კი space kritiker შემოგთავაზა. არამედ მოგვიწოდა ნუ ავყყვებით ბელადებს და ლიდერებს. ეს საფრთხეა, რადგან არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ არახასიათებს კოგნიტური სისტემები. ლოგიკის მორკლე ჩარტვისგან დაზღouville არავინა და თუ ეს ადამიანი წყვეთს მილიონობით ადამიანის ის ისხლეს, ისე რომ მისი გამკრიტიკებელი არავინაა? მიიღებთ ნაპოლეონის ისტორიას 1815 წელი დასახიჩრებული საប្រაკეტი არაფრით. იქნებ ვინმე მიკითხოთ, კი, მაგრამ ნაპოლეონის კოდექსი ჯერ ერთი კოდექსის 3 მილიონი ადამიანის საფਿਰწონე არ არის. მეორეც, კაცობრიობის ისტორიამ გვიჩვენა, რომ რესპუბლიკური წproba ბევრად უფრო ხასაყრელი პიროებებია სამართლებრივი სახელმწიფოს მოსაწობად, ვიდრე დიქტატორი Наполеонов диктаторит Франкма ხალხმა თავად დაასამარა революციური მონარქოვარი. მართალია, პოსტ-революციური საფრაგეთი კიდე უფრო ამაზრზენი მართཐოსის ფორმა იყო, მაგრამ აქ პრობლემა იყო მოქმედ პირებში და არა სისტემაში. બોલો-બોલો, კოდ Наполеონ სამათის ექსპერტების ნამუშევარი იყო და არა თავად Наполеონის. ესე იგი, რესურსი არსებობდა, მას მხოლოდ იმპლემენტაცია ჭირდებოდა. დასასრულს ვიტყვირომ, რილის კოდის ნაპოლეონი ვერ იქნება ყოლასთვისასრულელი ფინჯანი ყავა. იმიტომ რომ ბერისთვის ის უბადლო კომიדיה და ცხადია ეს კოდისეული სარს ვერ მიიღებს. მაგრამ მე პირადად ძალიან მომეწონა. ამ ეტამზე შედევრი არ არის, რადგან ბევრი ეპიზოდის რეალიზაცია დამახტდა, რაც უკვე მოგახსენეთ, თუმცა 4 საათიანი ვერსიამ შესაძლოა ყველაფერი გამოასწოროს და თუ პოლოდინეს ბრძოლა მარი ლუიზთან თანაც ხორევა კარგად მოამბGLOBALS და გვიჩვენეს ესპანეთის კამპანია ნაპოლეონის ناجახისებური პოლიტიკა ესპანეთის სამფოკახტadze საკუთარი ძმის დასმა მაშინ ირონიისა და სარკაზმის ისტორია სრულყოფილად ხდება და ვიტყვი რომ ეს არის шеტეври თეატრალური ვერსიაკი უსა თუოთ კარგი და სავალდებულო ცნახავე ფილმი